დღეს 2026 წლის 28 თებერვალს ჩატარდა კონფერენცია ექთნებისა და მიანი ექთნების უწყვეტი პროფესიული განვითარებისთვის. დღევანდელი პლატფორმა ემსახურებოდა მიზანს CPD სისტემის, ელექტრონული სასწავლო პლატფორმისა და ხელოვნური ინტელექტის დანერგვას ქვეყანაში ხარისხიანი ჯანდაცვის სისტემის უზრუნველყოფისთვის. ზოგადად უწყვეტი განათლების პროცესი მედიცინაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან მედიცინა ძალიან სწრაფად განვითარებადი დარგია, ძალიან სწრაფად ვლინდება ახალი ინფორმაციები, ახალი ტექნოლოგიები. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სფეროში მომუშავე ადამიანებმა მუდმივად მიიღონ ეს ინფორმაცია და მუდმივად ჰქონდეთ წვდომა ახალ მეთოდებზე. This conference is a great opportunity to remind everybody of the importance of increasing competencies and skills and knowledges of the nurses and midwives in Georgia to build more trust by patients, improve quality and patient outcomes, and to build the leadership of nurses, their competencies and skills for the benefit of patients and for all. はい、これからですね、ジョージアにおいて、保健省さん含め、認可が取れるような活動をして、病院さんに、広く使っていただけるように、プロジェクトを進めていきたいと思っています。 ექთნის პოზიცია არ არის უბრალოდ პოზიცია ჯანდაცვის სისტემაში, არამედ ეს არის საკვანძო სპეციალობა. ექთნისა და მიანი ექთნების პროფესიული განვითარების ხელშეწყობით ჩვენ ვავითარებთ ჯანდაცვის სისტემას, რაც საბოლოო ჯამში აისახება რიგით მოქალაქეზე, ვინაიდან ჩვენ ყველას გვიწევს ჯანდაცვის სერვისებით სარგებლობა. სამიზნე აუდიტორია იყო ბრწყინვალედ შერჩეული და ყველა დაინტერესებული მხარე, ვისაც სიტყვა ეთქმის და შეუძლია თავისი საქმით წვლილი შეიტანოს ამ დიდებულ საქმეში, ეს იყო განათლება, დამსაქმებელი, ეს იყო პროფესიული გაერთიანება, დღეს მსჯელობდა სწორედ ამ მნიშვნელოვან ინიციატივაზე. მგონია, რომ ეს იქნება წარმატებული, ეს არის საუკეთესო დასაწყისი ჩვენი თანამშრომლობისა და საქართველოში საექთნო საქმის განვითარებისა.